საგურამოში წმინდა ილია მართლის მონასტერში დღეს მხატვარ ვოვა კანდელაკის ნამუშევრების გამოფენა გააღიდვა გაიხსნა. ხელოვანმა მონასტერს სხვადასხვა დროს შესრულებული 20 მეტი ნამუშევარი შეწირა, რომელთა შეზენაც მსურველებს დღეიდან შეუძლიათ. ვოვა კანდელაკი 20 წელი ამერიკაში მოღვაწეობს და მისი ნამუშევრები მსოფლიოს წამყვან გალერეებშია გამოფენილი. ქართველი მხატვარი, რომელიც ამერიკაში დიდი პოპულარობით სარგებლობს, გამოფენას სამშობლოში აწყობს. ვოვა კანდელაკის ნამუშევრები ხანგრძლივი პაუზის შემდეგ საგურამოში გამოიფინა. თუ გაჩნდება ადამიანი ამისი მყიდველი, ჩვენ ამ ნახატებს გავყიდით. შემოსულ თანხას დღეს იმდენი გაჭირვებულია, რომ მოახმართ აი ამ ადამიანებს. მიმდინარეობს შემი გამოფენა საგურამოში და ვაშინგტონში. საინტერესო კონტრასტია, არა? მართალი გიტრა საგურამო მირჩევნია ვაშინგტონს. ვოვა კანდელაკის შემოქმედებაში ქართული თემატიკაა გამოკვეთილი, როგორც ამბობს, ნოსტალგიურია და მუდმივად წარსულს უბრუნდება. მისი ნამუშევრები იმდენად ტექნიკურად კარგად არის შესრულებული, რომ არის ვაშინგტონში მუდმივ ექსპოზიციაში და არის აგრეთვე ნიუ-ჯერსის შტატში. ხატრობის პარალელურად შემოქმედი პროზაში წარმატებით მუშაობს. გამოფენაზე დღეს მისი წიგნებიც იყო წარმოდგენილი. როგორც მეგობრები ამბობენ, ცვალებადი ხასიათი აქვს, მისი მრავალფეროვანი ცხოვრება კი კურიოზებითა ასავსე. ქართველი დიდი მხატვარი აღმოჩნდა, ესე იგი ბრიტანელმა პოლიციამ დააპატიმრა თვითმფრინავში. მიზეზი იყო ის, რომ თვითმფრინავში, როგორც მიზეზად მოუდეს, თვითმფრინავის ტუალეტში შევიდა და მოუწია სიგარეტი. ვოვა კანდელაკი მრავალი წელია ხანჯლებს და ძველებურ იარაღს აგროვებს. სურვილი აქვს ამ უნიკალური კოლექციით გინესის მსოფლიო რეკორდების წიგნში შევიდეს. ხანჯლებით მეტი მაქვს ვერეს ჩვენ ეროვნულ მუზეუმს. ნაწილი ინახება ქარვასლის საცავში. ნაწილი ღია ცისკრის მუზეუმში. ნაწილი კიდე სარესტავრაციო ჩაბარებული აქვს. ღირსების ორდენის კავალერ საპატიო პროფესორსა და საქართველოს საპატიო მოქალაქეს რამდენიმე თვის წინ ამერიკაში უჩვეულო წერილი გადასცეს. მომივიდა წერილი 4 ივნისიდან წარწმეული მაქვს ქართული მოქალაქე. არ ვიცოდი რომ უნდა დამეწერა. წერილი უნდა დამეწერა. რომ საქართველოს მოქალაქეობაზე უარს ვამბობ. ეგ ნიშნავს ფაქტიურად სამშობლოზე უარს ვამბობ. ეგ პირველი ეტაპი. მერე 6 თვის შემდეგ უნდა მეთხოვა ისევ დამიბრუნოთ ის. რომელიც რას ნიშნავს, ხაფანგია თუ რა. მოქალაქეობა დაკარგული საქართველოს საპატიო მოქალაქე ორი თვეა თბილისშია. როგორც ამბობს კანონი 4 თვე კიდევ აძლევს სამშობლოში დარჩენის უფლებას.